მოგესალმებით ლონდონიდან. ჩემი ბავშვობის ოცნება ახდა. ეხლა ვხვდები როგორ მომნატრებია განმარტოება. ბოლო 2 წელია ალბათ არსად არ ვყოფილვარ მარტო. ან ოჯახის წევრებთან ან ტურში ვიყავი საზღვარგარეთ და ჩემ ყოველდღიურობაშიც აღარ იყო ისეთი მომენტები, რომ აი მარტო გავსულიყავი ჩემი რვეულით დამეწერა რამე, ჩემს გეგმებზე მეფიქრა, რაღაცა იდეებზე რა, რაღაცნაირად დაპაუზებული პერიოდი მქონდა, თითქოს აღდგენაში ვიყავი, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ძალიან ცუდად ვიყავი მოკლედ, ეხა მაგაზე არ მოვყვები და აი ეხლა ამ წამოსვლამ, აი მე რო ეხლა ვხვდები, რომ რამდენად კომფორტის ზონაში ვიყავი და როგორ მჭირდებოდა აი ეს ახალი ენერგია, ახალი რაღაცეები, რომ სიახლეები დაწყებულიყო ჩემში. და როგორც ყველა მოგზაურობაში, ეხლაც ესე დავიტენე ენერგიებით, აზრებით, სურვილებით, ახალი მიზნები გამიჩნდა და ვიყიდე ესეთი საყვარელი ბლოკნოტი. დავჯდები ეხლა კაფეში, ჩამოვწერ რა მინდა, როგორ მინდა დავგეგმავ, რომ შევასრულო. სხვათა შორის ეს წამოსვლაც როგორც კი დავიწყე დაგეგმა, მალევე განხორციელდა, ანუ ისე სწრაფად ავიღე ვიზა და ისე სწრაფად წამოვედი, რომ მეც ცოტა არ მჯერა.